დასთავხატავთ ჩარლი დამელიოს ხატავ აკვარელებით. არ დაგავწყოთ გამოიწეროთ ჩემი არხი, დააჭიროთ სარისხილეს და თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნოთ ერთ-ერთ მითითებულ გვერდზე. დახატავ მსუბუქ ნიშნებს ფანქრით. პირველ რიგში დავფარავ სახეს. შევიტან თეთრ ტონებსაც. მოგვიყენებ ყავის ბეტონის ტონს. აი აქ ხვითან. Thank you.
ამიტომ დაუპატარავე. ნუ ყოველთვის შეიძლება შეასწოროთ ნამუშევარი, ახლა ვიგრძელებ. ძველი მომენტი მიკაპე, ამიტომ გადავწყვეტე გამოკლება. სამთენ შობებით მომავალ შეხვედრამდე.